გამოუკიდებელი საქართველოს ელჩები 1991-2021 ამ სახელწოდების წიგნის წარდგინება ეროვნულ მუზეუმში გაიმართა. ახალი გამოცემა ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის 30 წლისთავს ეძღვნება და მისი ავტორი ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი ზვიად ჭუმბურიძეა. Zigni enciklopedijuri khasiatisaa da aertianebs qvela im diplomatsa da elchs, romlebits 1991, 2021 tselebshi sakartvelos msoplios svadesva kveqanashi tsarmoadgendnen. Garda amisa krebuli moitsavs sakartvelos sagareo politikis mishnolovan tarigebsa da diplomatiuri urtiertobebis kronologias. Ghonisiebas sakartvelos sagareo sakmeta saministros, diplomatiuri korpusisa da saganmanatreblo sferos tsarmomadgenlebi esrebodnen. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ გამოცემა ეძღვნება ქვეყნის დამოუკიდებლობის 30 წლის თავს. Ყველას კარგად მოიხსენება, რომ დამოუკიდებლობის გამოცხადების პირველი დღიდანვე შეიქმნა საგარეო უწყება, საგარეო ინსტიტუტი, რომელსაც სხვადასხვა საზოგადოება მარიცის, მაგრამ განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის, ზოგადად ქვეყნის დამოუკიდებლობის განვითარების და შენარჩუნების საქმეში. Პირდაპირ გეტყვით, წიგში არის წარმოდგენილი ყველა ის ელჩი, 177 ელჩი, რომელიც უცხოეთის ქვეყნებში იყო საქართველოს წარმომადგენელი და რაც მთავარია, ასევე მონაცემები არის ქრონოლოგია დიპლომატიური ურთიერთობების, მნიშვნელოვანი დიპლომატიური თარიღების, ჩვენი ქვეყნის ისტორიის მნიშვნელოვანი თარიღები და შესაბამისად სრული დავარქვათ მონაცემები იმ დანიშნვებისა, რომელიც ამ შემთხვევაში ბოლო 30 წლის მანძილზე ჩვენი სახელმწიფო წარადგენდა ელჩებს საზღვარგარეთ. ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არის ზოგადად ქართული დიპლომატიის ისტორია ში, იმიტომ ესეთი სახის ნაშრომები აუცილებელი არის. უნდა ვიცნობდეთ ჩვენს ისტორიას და მგონია, რომ ბევრი მკითხველი ეღოლება ამ გადასარევ გამოცემას. აფრიკის კონტინენტზე ტერორიზმი სულ უფრო საშიში ხდება. ამჯერად მთელი მსოფლიოს ყურადღების ეპიცენტრში ბურკინა-ფასოს პატარა სოფელი სოლხანი მოექცა. აქ რადიკალური ისლამის მიმდევრებმა მშვიდობიან მოსახლეობაზე მორიგი თავდასხმა განახორციელეს და 160 ადამიანი მოკლეს, არიან მძიმე დაშავებულებიც. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა ფიდესი ავრცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, მომხდარი ტრაგედიის შემდეგ ქვეყანაში საპროტესტო აქციები დაიწყო. დემონსტრანტები ხელისუფლებას უმოქმედ მდობაში ადანაშაულებენ და მოითხოვენ მშვიდობიანი მოსახლეობის უსაფრთხოება მაქსიმალურად იყოს დაცული. აღნიშნულ საკითხს ბურკინა-ფასოსა და ნიგერის კათოლიკური ეკლესიის ეპისკოპოსებმა კონფერენცია მიუძღვნეს. მათ ხელისუფლების წარმომადგენლებისადმი შეადგინეს მიმართვაც, რომელშიც აღნიშნეს, რომ ქვეყანაში სამშვიდობო მისიით არაერთი უცხოური სამხედრო ნაწილი იმყოფება. ამას ემატება ადგილობრივი პოლიცია და შინაგანი ჯარის ნაწილები, თუმცა ისინი მოსახლეობის უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფენ. Კარგად გვესმის, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა ძალიან რთულია. Არც იმას უარყოფთ, რომ ამ მიმართულებით ქვეყანაში გარკვეული წარმატებები შეინიშნება. Თუმცა ისიც ფაქტია, რომ სოფელ სოლხანში მომხდარი ტრაგედია აღარ უნდა განმეორდეს, რადგან მსგავსი შემთხვევები ჩვენს მოსახლეობაში პესიმიზმს ბადებს. ნათქვამია ეპისკოპოსების მიმართვაში. დავინახავთ კი სინათლეს გვირაბის ბოლოს, კითხულობენ მომხდარით შეშფოთებული სასულიერო პირები. ისინი თავიანთ მიმართვაში გარდაცვლილთა ახლობლებსა და ოჯახის წევრებს კიდევ ერთხელ უსამძიმრებენ და ქრისტიანებს ლოცვის გაძლიერებისკენ მოუწოდებენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ზრდასრული მოსახლეობის ნახევარი და 65 წელს გადაცილებული პირების 75% პოლივიტამინებსა და მინერალურ დანამატებს სისტემატურად იღებს. სჭირდება თუ არა ეს ჩვენს ორგანიზმს, თუ მხოლოდ ფულის ხარჯვა? აღნიშნულ საკითხთან მიმართებით BBC-ის წარმომადგენლობა ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ექსპერტებს დაუკავშირდა და ამ თემას მიუძღვნა ვრცელი სტატია, რომელშიც ვკითხულობთ, რომ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების აზრით ვიტამინების მიღებაზე ბევრად სასარგებლო ჯანსაღი და დაბალანსებული კვებაა. შესაბამისად, უმჯობესი იქნება, თუ კი ვიტამინებისა და მინერალებისთვის განკუთვნილი თანხით ბოსტნეულს, ხილსა და დაბალი ცხიმიანობის მქონე რძის პროდუქტებს შევიძენთ. აღნიშნულ საკითხთან მიმართებით ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის მეცნიერები BBC-ს მათ მიერ სხვადასხვა დროს ჩატარებული სამი კვლევის შედეგს უზიარებენ. ექიმების განმარტებით, პირველ კვლევაში 450,000-მდე ადამიანი მონაწილეობდა. ისინი სისტემატურად
ადიღებდნენ პოლივიტამინებს და აღმოჩნდა, რომ ეს გულსის ძარღვთა სისტემის დაავადებების რისკს ოდნავაც არ ამცირებს. მეორე კვლევაში 5,957 კაცი იყო ჩართული. მათ 12 წლის განმავლობაში აკურდებოდნენ. ამ კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ პოლივიტამინების მიღება ადამიანების მეხსიერებას ოდნავაც არ აუმჯობესებს და გონებრივი შესაძლებლობების დეგრადაციის პროცესზე დადებითად არ აისახება. მესამე კვლევაში კი მონაწილეობდა 1,708 ისეთი ცისპირი, რომლებმაც ინფარქტი გადაიტანეს. მათი ერთი ჯგუფი პოლივიტამინებს სისტემატურად იღებდა, მეორე ჯგუფი კი საერთოდ არ მოიხმარდა. კვლევა მაჩვენა, რომ პოლივიტამინები განმეორებითი ინფარქტის რისკს ოდნავაც არ ამცირებს. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ექიმები იმასაც აღნიშნავენ, რომ A და E ვიტამინების დიდი რაოდენობით მიღება შესაძლოა ადამიანის ორგანიზმზე უარყოფითად აისახოს. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის მეცნიერი ლარი აპელი მიიჩნევს, რომ თავადი ადამიანი ჯანსაღად იკვებებოდეს, არ მიიღოს დიდი რაოდენობით ცხიმი, შაქარი და მარილი და ვიტამინების გამოყენება სულაც არ არის აუცილებელი. სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი თვლის, რომ გამონაკლისია ფოლიუმის მჟავა, რომელიც ქალებმა რეპროდუქციულ ასაკსა და ორსულობის ადრეული პერიოდიდანვე უნდა მიიღონ. როგორც ცნობილია, ეს ვიტამინი დიდი რაოდენობით რკინას შეიცავს, რაც ორგანიზმისთვის ძალიან საჭიროა. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ზღვის პროდუქტების, განსაკუთრებით თევზისა და შემწვარი ქათმის ხორცის მიღებასაც გვირჩევენ. მათი განმარტებით აღნიშნული საკვები დიდი რაოდენობით ცილას შეიცავს. ჯონს ჰოპკინსის მეცნიერები ასევე კვების რაციონში ხორბლის, ყავისფერი ბრინჯისა და ქერის ჩართვას გვირჩევენ. მათი განმარტებით ამ მარცვლეული კულტურების გარსი დიდი რაოდენობით საჭირო ვიტამინებს, მინერალებსა და ცხიმებს შეიცავს. ეს კი გულსის ძარღვთა სისტემის დაავადებებისა და B-ტიპის შაქრიანი დიაბეტის რისკს საგრძნობლად ამცირებს. რაც შეეხება ომეგა-3-ს, რომელსაც ადამიანის ორგანიზმი თავად ვერ გამოიმუშავებს, ამიტომ საკვებიდან უნდა მიიღოს ამ ვიტამინს დიდი რაოდენობით შეიცავს თევზის ისეთი სახეობები, როგორიცაა ორაგული, თინუსი და სკუმბრია, ასევე თხილი და სელის თესლი.